მოგესალმებით, ძვირფას რადიო მსმენელები, ეთერში გადაცემა საუბრები ისტორიაზე, ვაგრძელებთ რუბრიკას პოზიტიური პერსონების საქართველოს ისტორიაში. დღეს გენერალ კონსტანტინე აფხაზევი საუბრებთ. სტუმრად მოვიწვიეთ ისტორიის მეცნიერებათა დოქტორი გელა საითიძე. მოგესალმებით, ბატონ გელა, დიდი მადლობა მოგზანებისთვის. მადლობას მოგახსენეთ, ჩემო ბატონო. ბატონ გელა, როგორც ცნობილია, ილია ჭავჭავაძეს დიშვილი გენერალი კონსტანტინე აფხაზი, იგივე კოტე აფხაზი, დაიბადა კახეთში. გთხოვთ, ორივე სიტყვით ვისაუბროთ, სადაური წარმოშობისაა ეს გვარი და როგორ აღმოჩნდნენ აფხაზები კახეთში? დიდი სიამოვნებით, იმიტომ რომ მართლაც გამოჩენილ პირთა შორის, ეროვნულ მოღვაწეთა შორის ერთ-ერთი საჩინო ადგილი უკავია სწორედ კოტე აფხაზს, კონსტანტინე აფხაზ გენერალს, სახელმწიფო რუსეთის სახელმწიფო საბჭოს წევრს უიანებით, საქართველოს აღმოსავლეთ საქართველოს, ანუ თბილისის გუბერნიის თავადაზნაურთა წინამძღოლს და ასე შემდეგ. ეს იყო პიროვნება გამორჩეული თავისი გვარიშვილობით, თავისი ადამიანობით, თავისი მამაცობით და ყველაფრით. და რაც შეეხება, ეს გახდა კახეთის სოფელ კარდანახის ფლობელი გვარი. მამულები. ახლა საინტერესოა დიახ თქვენი დაინტერესებას და შეკითხვას. საიდან გაჩნდნენ აფხაზები კახეთში? საინტერესოა. მე ვეყრობი ერთ ცნობას, რომელიც ჩემს პირველ სტატიაში, რომელიც 1992 წელს გამოაქვეყნა ჯერ კიდევ გაზეთ თბილისში, იქ ჰქონდა ამის შესახებ უკვე ცნობა მოპოვებული, რომელიც დაიბეჭდა გაზეთ ივერიაში 1892 წელს. ამ დროს მოგესალმებით, ილია ჭავჭავაძე არის გაზეთის რედაქტორი და სწორედ აფხაზებზე არის საუბარი ეს სტატიაში და იქვე არის განმარტება გაკეთებული, რომ კახეთში აფხაზები მოხვდნენ დიახ აფხაზეთიდან, რადგანაც ეს იყო აფხაზთა სამთავრო სახლის წარმომადგენელი, შერვაშიძეთა წარმომადგენლები გახდნენ და აფხაზეთში მე-17 საუკუნის ბოლოს არეულობები მომხდარა თვითონ გვარ საგვარეულოს შიგნით და ერთ-ერთი მათგანი, შერვაშიძე, გადასულა კახეთში და თავშესაფარი, თუ შეიძლება ასე ითქვას დღევანდელი ტერმინოლოგიით, უთხოვია იმ დროისათვის კახეთის მეფე თემურას პირველისათვის, მასაც მიუღიეს დიდი გვარის წარმომადგენელი კაცი და მისთვის მიუბოძები, ესე იგი ამ აფხაზეთიდან მოსული შერვაშიძისათვის ერთ-ერთი ამოწყვეტილი საგვარეულოს, ვაჩნაძის გვარის ადგილმამულები და ეს ადგილმამულები მაშინ სოფელი კარდენახში ყოფილა და მიუცია და დაუსახლებია იქ. და შერვაშიძეები, იქ ჩასახლებული შერვაშიძეები, შემდგომში აფხაზებად წოდებულნი, ყოველთვის დიდი მადლიერი იყო კახეთის სამეფო გვარის და სამეფო სახლის. და რაც შეეხება აფხაზებად მათ ქცევას, ეს მოხდა კახეთში. ზოგადად ამბობდნენ, რომ აფხაზები ჩამოვიდნენ, აფხაზები ჩამოესალ, არავინ არ ამბობდა, რომ ის იყო შერვაშიძეთა საგვარეულო წარმოდგენა. უბრალოდ აი ეს ზედმეტსახელად წოდებული, შემდგომ გვარად ექცათ მათ, მაგრამ თავისი საგვარეულო წარმომავლობაც, რა თქმა უნდა, ახსნა. აი ესე მოხდნენ კახეთში და გაკახელდნენ აფხაზეთის წარმომადგენლები, შერვაშიძეები. და ისინი საკმაოდ ავტორიტეტულ გვარად და აქვე ვიტყვებარებას იმასაც, რომ აი როცა რუსეთმა შეიერთა საქართველო, აღმოსავლეთ საქართველო უპირველეს ყოვლისა, მათ მოითხოვეს თავადაზნაურთა სიები და ეს სიები თავისი მდგომარეობის მიხედვით წარუდგინეს იმპერატორს პეტერბურგში და იქ ამ სიაში ისინი არიან მოხსენებული აფხაზები, თავადი აფხაზები, კარდანახის ფლობელები მეცხრე ადგილზე. დაკშელარებისთვის ვიტყვი მასაც, რომ მაშინ როცა ამავე სიაში ჭავჭავაძეები მე-12 ადგილზე არიან. ესეც იმას მივანიშნებს, რომ ასეთი დიდი პატები ჰქონდათ მათ ახლად დამკვიდრებულ ადგილს კახეთში. ბატონ გელა, რა ტიპის განათლება ჰქონდა მიღებული კოტე აფხაზს? საინტერესოა მაგას, რა თქმა უნდა, მაგრამ ეს ჯერ მანამდე გეტყვით, კოტე აფხაზის მამამ ნიკოლოზ აფხაზმა ცოლად შეირთო ყვარლელი თავადის გრიგოლ ჭავჭავაძის ასული ნინო, ანუ ილია ჭავჭავაძის უფროსი და ნინო, და მათ ორივე, რა თქმა უნდა, ყოველთ შვილები, სხვა შორის 4 შვილი გაუჩნდათ, 3 ბიჭი და 1 ქალიშვილი და კოტე იყო მათ შორის უფროსი შვილი. თუმცა წამოიზარდა ჯერ
როგორც თავადებს შეეფერებოდა, ადგილზებრივი განათლება მიიღო, ან როგორც ამბობდნენ, საოჯახო განათლება მიიღო, მაგრამ საკმაოდ კარგი. მერე თბილისში ჩამოიყვანეს და როგორც მაშინ იმ დროინდელი თავადაზნაურობის დიდი უმრავლესობა, ეს არის უკვე 80-იან წლების დასაწყისი, მე-19 საუკუნისა, და შეიყვანეს კადეტთა სასწავლებელში. სხვაშორის ეს კადეტთა სასწავლებელი მდებარეობდა და მდებარეობს ახლაც შენობა, დღევანდელი ჩვენი ოპერის გვერდით, რომ შენობა, ანუ დღეს თუნებად ამ წუთში, ამ პერიოდში არის იქ ზურაბ წერეთლის გალერია, როგორ უნდა გაიხსნას აი იმ შენობაში. იქ სწავლობდა, როცა ის დაამთავრა, წარმატებით დაამთავრა და წავიდა, გაუშვეს პეტერბურგში, სამხედრო სასწავლებელში. სასწავლებელი დაამთავრა და მერე უმაღლესი სამხედრო სასწავლებელი არტილერისტის სპეციალობის დასაუფლებლად, რომელიც მდებარეობდა ცარსკოე სელოში პეტერბურგში, ისიც დაამთავრა და აი ეს იყო მისი განათლება, საკმაოდ საფუძვლიან, როგორც ნიჭიერი კაცისა და მონდომებული კაცის რო განათლება მიიღო. ადოგელა, როგორც ცნობილია, კოტე აფხაზზე დიდი საზოგადოებრივი აქტიურობით გამოირჩეოდა და მინდა ორიოდე სიტყვით ამ თვალსაზრისით მის ხვატზე ვისაუბროთ. კოტე აფხაზზე ახალგაზრდობიდანვე ჩაება საზოგადოებრივ საქმიანობაში. ყველაზე მთავარი ეს იყო, რომ მისი ბიზა ილია ჭავჭავაძე, რომელიც სათავადაზნაურო ბანკის თავმჯდომარე გახლდათ, მან თავისი თავადური წარმოშობითაც ეკუთვნოდა აფხაზთა სახლს, რაიმე თანამდებობაც ჰქონოდა ბანკისებაში, გამგეობაში, და ის საკონტროლო კომისია არსებობდა რაღაცა ბანკის და იქ მუშაობდა, ჯერ კიდევ თავის პარალელურად იმისა, რომ სამხედრო სამსახურში იყო და იქ ჰქონდა თავისი დაწინაურებები, პარალელურად მუშაობდა ამ კომისიაში და დაახლოებით 10-11 წელიწადი იყო ამ კომისიის წევრი და როგორც პატიოსანი კაცი და განათლებული კაცი მას ძალიან დიდი ყურადღებით ეკიდებოდა. ანუ ბიზამისის სიცოცხლეშივე და ილიას დაღუპვის შემდგომაც ის აგრძელებდა მუშაობას ამ ბანკის სამსფეროში. რაც შეეხება მის სამხედრო კარიერას, ეს გაიარა სულ დაბალი თანამედროვე ოფიცრის ჩინიდან 1908 წლებში, მან უკვე იმ დროინდელი პოდპოლკოვნიკის წოდება მიიღო. ეს მოხდა პირველ ყოვლისა სპარსეთში 1908 წელს გაგზავნილ იქნა სამხედრო ნაწილი კავკასიიდანაც და იქ ერთ-ერთი როგორც ხელმძღვანელი ოფიცერი ამ რაზმისა ისეც მონაწილეობდა და სამხედრო წოდებაც იქ დაემსახურა და აი ესეთი იყო მისი თანამდებობრივი ცისვლა სამხედრო საქმეში და საზოგადოებრივში. აი ეს იყო 1900-იანიდან მოყოლებული 1910-იან წლებამდე, ვიდრე მას უფრო დიდ თანამდებობაზე აირჩევდნენ და ამის შესახებაც შემდეგ უკვე 1918 წლის 26 მაისს გამოცხადდა საქართველოს სახელმწიფოებრივი დამოუკიდებლობა. აი ამის შემდეგ რა ტიპის საქმიანობას ეწევა კოტე აფხაზი, სად არის, სად მოღვაწეობს ის? გეტყვის მაგას, მაგრამ ერთი ორიოდე სიტყვა თუ მოვახერხებ და მე მაინც ვუთხრათ ჩვენს სმენელს, რომ კოტე აფხაზი 1913 წელს არჩეული იქნა აღმოსავლეთ საქართველოს თავადაზნაურთა მარშლად, ასე ერქვა მაშინ, ანუ წინამძღოლად. ეს ძალიან დიდი ეს იყო მაშინ, საპატიო წოდებაც იყო და საქმიანობაც დიდი ევალებოდა და 45 წლის კაცისათვის ეს იყო საზოგადოებრივი სამოქალაქო სამსახური მისი თანამდებობა და ამასთანავე ის აგრძელებდა თავის სამხედრო იმაში და ცხოვრას არ გასულა თავის სათადარიგო იმაში, ირიცხებოდა მაინც სამხედრო იმაში და ასრულებდა. ასე გაგრძელდა დაახლოებით 1917 წლამდე, სწორედ 1916 წლის ბოლოს ნოემბერში იგი არჩეული იქნა რუსეთის უმაღლესი ორგანო, ეს იყო სახელმწიფო საბჭო. სახელმწიფო საბჭოს წევრად იქნა არჩეული. სადაც ბიზამისიც მოიხსენებათ, სწორედ სიკვდილის დროს ილია ჭავჭავაძეც გახდა რუსეთის სახელმწიფო საბჭოს წევრი. და როგორც კი მეფის თვითმყოფელობა დაემხო 1917 წლის თებერვალში, 23 თებერვალს, ის დაბრუნდა საქართველოში და
შეუერთდა საქართველოსი დამოუკიდებლობისათვის მებრძოლ ადამიანებს, ქართველებს, რომელიც უპირველეს მოვალეობა და მიზანი იყო სწორედ დამოუკიდებელი საქართველო ეხილათ. მაგრამ ესეც არ იყო იოლის საქმე, რადგანაც მაშინ ძალიან გართულებული ვითარება იყო, რადგანაც არც დროებითი მთავრობა აღმოჩნდა დიდი ქართველთათვის თავზე ხელის გადამსმელი და გულში ჩამხუდებელი, ყოველ მხრით ცდილობდნენ საქართველოსათვის არ მიეცათ არც დამოუკიდებლობა, არც და ის პირველი უდიდესი აქტი, რომელიც მაინც მოხდა იმ ხანებში, ეს იყო საქართველოს ეკლესიის ავტოკეფალიის გამოცხადება 1917 წლის მარტში. ეს დიდი მოვლენა იყო, სხვა შორის აქაც დიდი როლი ითამაშა კოტე აფხაზმა ავტოკეფალიის გამოცხადების საქმეში და თავისი წვლილი შეიტანა. რაც შეეხება ერთი ძალიან დიდი და მნიშვნელოვანი ფაქტი, როგორმე მაინც უთხრა ჩვენს მსმენელებს, ეს გახლართ ის, რომ 1917 წლის ნოემბერში, 19-23 ნოემბერში თბილისში გაემართა მთელი საქართველოს წარმომადგენლების კრება, ეროვნული კრება, რომელმაც აირჩია გამგეობა, ერთიანი გამგეობა. ამ კრებას შემდგომ დაერქვეს ეროვნული ყრილობა, პირველი ეროვნული ყრილობა, და ამ ყრილობის ჩატარებაში, მის ორგანიზებაში და მასში კოტე აფხაზმაც მიიღო მონაწილეობა, მაგრამ მისი ყველაზე გამორჩეული და დიდი საქმე, რაც მან მაშინ გააკეთა, ეს იყო, რომ მან, როგორც თავადაზნაურობის წინამძღოლმა და როგორც დიდი ნაცნობების მქონე კაცმა რუსეთის სახელმწიფო საბჭოში, ეს რადგანაც დიდი ინფორმაცია ცნობდა, შეიტყო, რომ ახლად მოსული ხელისუფლება, მით უმეტეს თუ რუსეთის ბოლშევიკები ისევ დაიმარჯვებდნენ მთელს იმპერიის ტერიტორიაზე, ისინი მოახდენდნენ სიმდიდრის ნაციონალიზაციას, გამოაცხადებდნენ ერთიანი ეროვნულ სიმდიდრეზე, მათ შორის ყიფათი ველოდა საქართველოს ბანკის ქონებას, რომელსაც წლების მანძილზე ილია ჭავჭავაძე ედგა სათავეში და საკმაოდ დიდი ქონება ჰქონდა უკვე დაგროვებული. სხვა შორის საინტერესოა ეს ფაქტი, რომ სწორედ კოტე აფხაზის მეშვეობით ეს ქონება შემდგომ გადაეცა საქართველოს ეროვნულ ყრილობას, პირველ ეროვნულ ყრილობას, და რომლის საერთო მოცულობა იმ დროისათვის ფრანკის სიყვე მაშინ აღიარებული ფულად ერთეული მთელს ევროპაში 68 მილიონი ფრანკის ქონების სიმდიდრეს, მარტო თბილისის, ანუ აღმოსავლეთ საქართველოს თავადაზნაურთა ბანკის ქონება შეადგენდა. მათ შორის სხვა სროთავე დავანებოთ, ეს იყო კახეთის რკინიგზა და მისი ფასი, თბილისის უნივერსიტეტის გიმნაზიის შენობა, დღევანდელი უნივერსიტეტ ჯავახიშვილის უნივერსიტეტის პირველი კორპუსის შენობა და სხვა. აი ასეთი ქონება, რომელიც შეადგენდა, როგორც გითხარით, 68 მილიონ ფრანკს. აი ეს ქონება იყო შემდგომში დამოუკიდებელი საქართველოს არსებობის წლებში იმდროინდელი მთავრობისათვის ერთ-ერთი ძირითადი თანხა, რომელიც სანამ გაწვდა იმ მთავრობის ხარჯებს, ეყოთა მე, როგორც კი შემოაკლდათ, საშინელი მდგომარეობა შეიქმნა საქართველოში. აი ესეთი მდგომარეობა იყო და ამაში აუცილებლად დიდი როლი ითამაშა კოტე აფხაზმა. კოტე აფხაზმა დიდი როლი ითამაშა იმაში, რომ ის ხარში დაუდგა ივანე ჯავახიშვილს და ეკლესიის ავტოკეფალიის გამოცხადების შემდგომ ერთი წლის თავზე უნივერსიტეტი გამოცხადდა თბილისში, კერძო უნივერსიტეტის სახით. და ამაშიდაც კოტე აფხაზმა ძალიან დიდი წვლილი მიუძღვა. ერთ საინტერესო დეტალია, როცა გახსნა მიმდინარეობდა უნივერსიტეტის, კოტე აფხაზისათვის იყო ყველაზე დიდი და საპატიო მოვალეობა, რომელიც მაშინ გამგეობამ დააკისრა, გამოჩენილი სტუმრებს უნდა დახვედროდა, როგორც შეეფერებოდა უნივერსიტეტის გახსნაზე მოსულ სტუმრებს, და ეს ყველაზე საპატიო ამბავი, როგორც გამოჩინებულ და დამსახურებულ ადამიანს სწორედ მას არგეს. და რაც შეეხება თვითონ დამოუკიდებლობის წლებში, კოტე აფხაზი, როგორც პირველი ეროვნული ყრილობის მიერ არჩეული გამგეობის წევრი, შემდგომ დამოუკიდებლობის გამოცხადების დროს პირდაპირ პარლამენტად გადაკეთდა მაშინ ის ეროვნული საბჭო და პარლამენტის წევრი გახდა პირველი. ამასთანავე მან დიდი როლი ითამაშა და შეასრულა პირველი კონსტიტუციის შემუშავების საქმეში, დამოუკიდებლობის აქტად რო არის ცნობილი ჩვენს ისტორიაში, და ერთ-ერთი მისი ხელმძღვანელი იყო ამ კომისიის ხელმძღვანელი. და შემდგომ კი სოციალ-დემოკრატების ხელისუფლების სათავეში ყოფნის დროს, მას როგორც სხვა
თავადაზნაურობის წარმოადგენს, ალბათ ცერად, ანუ ირიბად დაუწეს ხედვა და 1919 წელს ჩატარებული დამფუძნებელი კრების არჩევნებში ისე მოახდა, რომ კოტე აფხაზი, ივანე ჯავახიშვილი და სხვა ასეთი მამულიშვილები საერთოდ ვეღარ მოხვდნენ საქართველოს დამფუძნებელი კრების, ანუ საკანონმდებლო ორგანოს შემადგენლობაში. ხოლო ერთი წლის მერე საერთოდ დაემხო რუსის ჯარის მეშვეობით საქართველოს დამოუკიდებლობა და ესენი ჩვენი მთავრობას და სხვა ასეულობით ადამიანმა დატოვა საქართველო და ევროპაში პოვეს თავშესაფარი, როგორც ემიგრანტებმა, პოლიტიკურმა და ისედაც მათ გაყოლილმა ადამიანებმა. და სხვა შორის კოტე აფხაზის ცოლშვილიც მაშინ იმ ტალღას გააყოლეს და საფრანგეთში დამკვიდრდნენ დედაშვილი, ნიკოლოზ კონსტანტინეზე აფხაზი, კოტეს შვილი და მისი მეუღლე იოსელიანის ქალი. და იქ ცხოვრობდნენ. რაც შეეხება კოტეს, კოტე დარჩა თბილისში და ერთი საინტერესო დეტალსაც შევახსენე და ვეტყვი ჩვენს მენელს, რომ კოტე თავისუფლად დადიოდა ქალაქში, თბილისში. მის კიდეც რო ცდილიყო დამალვას, თელეს იცნობდა და ვერც მოახერხებდა და არადა უკვე ჩეკა დაზდევდა რუსეთის საბჭოთა ჩეკა. და ერთდღეს მივიდნენ კოტესთან, რომელიც ცხოვრობდა თბილისში სოლოლაკში, კოჭრის ქუჩა ასე ახლაც არის ეს სახლი შემორჩენილი. იქ მივიდა ერთ-ერთი ეროვნული მოღვაწე და უთხრეს: ბატონო კოტე, ყველაფერი მზადა, რომ თქვენ ემიგრაციაში გაგიშვათ კონსპირაციულად. და თანხმობათ ხო? კოტე დაფიქრდა, დიდი მადლობა მოახსენა ამ ინფორმაციის მიმტანს და უთხრა, რომ ომის დროს ღენერლები სამშობლოს და ბრძოლისველს არ ტოვებენ. მეც ვერ დავტოვებ ჩემ სამშობლოსა და დარჩა, არ წავიდა. და რამდენიმე ხნის მერე კი საბჭოთა ჩეკისტებმა კოტე აფხაზის და მისი 14 თანამოაზრე, მათ შორის გენერალი წულუკიძე, მუსხელიშვილი და სხვები დააპატიმრეს და მიუსაჯეს დახვრეტა, რომელიც აღსრულებული იქნა 1923 წლის 19-20 მაისის 3 საათზე ღამით დღევანდელი ვაკის პარკის ტერიტორიაზე. აი ასე დაასრულა სიცოცხლე კოტე აფხაზმა და მე რამდენჯერმე ჩემს წიგნებშიდაც მითქვამს, რომელიც კოტე აფხაზის შესახება მაქვს ნათქვამი სტატიებშიდაც, ზეპირ გამოსვლებშიდაც ბოლო ხანებში, ხაზგასმით ვაფიქსირებ, რომ კოტე აფხაზი არის ზნეობრივი გმირი, რომელიც ადამიანებს და მეთუმეტეს მომავალ თაობას, ყველა თაობის ქართველს მოუწოდებს, რომ არ შეიძლება სამშობლოს დატოვება და თავის გადარჩენისათვის საზღვარგარეთ გაქცევა. შენ სამშობლოში უნდა დარჩე და ნუ რაც იქნება შენი სამშობლოსაც, რაც ჰქონდა ტრადიციად, ისე უნდა შევეწიროთ სამშობლოს. ეს არის მისი დანაბარები და მისი სიტყვები. ესეთი ადამიანების მოგონება და გახსენება კი ნამდვილად საშური საქმე. ბატონო გელა, თქვენ სწორად აღნიშნეთ, სწორედ კოტე აფხაზისნაირმა ადამიანებმა გადაარჩინეს საქართველო იმ ურთულეს ვითარებაში. ბატონო გელა, როგორც ცნობილია, 1922 წელს საქართველოში იქნება საქართველოს დამოუკიდებლობის კომიტეტი, ანუ იგივე დამკომი. დამკომს ჰქონდა სხვადასხვა ორგანიზაციები და როგორც ვიცით, დამკომთან შეიქმნა სამხედრო ცენტრი. არსებობს ესეთი მოსაზრება, რომ სამხედრო ცენტრის ხელმძღვანელი იყო კოტე აფხაზი, სხვა ინფორმაციით მას ალექსანდრე ანდრონიკაშვილი ხელმძღვანელობდა. აი როგორი არის რეალობა? ვინ ედგა მას სათავეში და კოტე აფხაზი იყო თუ არა ამ ცენტრის წევრი? საინტერესოა, კოტე აფხაზი რა თქმა უნდა იყო წევრი ამ ორგანიზაციისა, არა თუ წევრი იყო, არამედ მას ხელმძღვანელის მოვალეობაც ეკისრებოდა. და თქვენ რომ დაასახელეთ ახლა, ანდრონიკაშვილი და სხვები შედიოდნენ ამ კომიტეტის შემადგენლობაში, მაგრამ წეღანმე უკვე მოახსენა ჩვენს მსმენელს, რომ კოტე აფხაზს დაზდებდნენ, კოტე აფხაზს ყარაულობდნენ, კოტე აფხაზს თითოეული ნაბიჯი იცოდნენ და ამდენად უფრთხილდებოდნენ მის სახლს, რადგანაც მან ასეთი თავი გადაზდო და თქვა, რომ მე არ მივიდევარ ემიგრაციაში, მე უნდა დავრჩე ჩემ სამშობლოზე. სხვა ასეთი კაცი ჭირდებოდა მაშინდელ ეროვნულ ძალებს საქართველოსაც და კოტე აფხაზს უფრთხილდებოდა. თვით ძიების მასალებშიდაც კი, რომელიც არქივებში არის შენახული, პირდაპირ ხელს არც ერთი განსაკუთრებულად არ ადევს, რომ კიდე თუ არა კოტე აფხაზი იყო, რადგანაც აი ეს იყო უფროსისადმი და ხელმძღვანელისადმი მოფრთხილების გამო. თორემ სინამდვილეში ცნობილია, რომ ის იყო დიახ ამ კომიტეტის
წევრი და ხელმძღვანელი ერთ-ერთი უპირველესი. Ადაგელა, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ საგანგებო კომისიამ ანუ იგივე ჩეკამ მოიპოვა ინფორმაცია კოტე აფხაზის საქმიანობის შესახებ, ის დააპატიმრეს და რა ბრალდება წაუყენეს მას? სამშობლოს ზღალატი, პირველი სამშობლოს ზღალატი, არასასიამოვნოდ გასახსენებელი ფაქტი არის ასეთი დაფიქსირებული ერთი გამცემის გვარი და სახელი, მე წინგშიდაც მაქვს ეს დასახელებული. მე ერთ-ერთ კონფერენციაზე ერთმა ჩემმა კოლეგამ მითხრა, რომ არისო მასალები, რომ ესო მასას ტყვილა დააბრალესო და ამიტომ იმის გვარი შეიძლება მოვერიდო და ნუ გავახსენებთო, წინგში დარჩენილია ჩემი ვაჟი და სტატიებშიც მე დღეს აღარ დავასახელებ, მაინც არის ესეთი გვარი. როგორც ჩანს, ეს ახალგაზრდა კაცი იყო, უნივერსიტეტის კომკავშირული ახალგაზრდული წევრი იყო. ყოველ შემთხვევაში ასე იყო, თუ ისე წაღანაც ვთქვი, რომ კოტეს არაფერი არ ქონდა, ესე რომ დამალული იყო, მაინც ვერ დაიმალებოდა, თვითონ იცოდა. დადიოდა ის თავისუფლად ხელებში და მერე დააპატიმრეს და ჩააგდეს აგერ კაგებეს შემდგომ დროინდელი ჩეკას ციხე პირველი საშუალო სკოლის უკან შენობებში, იმის ჯურგმულებში გაწვალეს. ძალიან დიდი ესენი მიაყენეს შეურაცხყოფები, წვალება რაღაცა და მერე კი ერთი ღამით რუსულ საზიდარზე დაყარეს ეს დამტვრეული დალეწილი ჩეკას ჯურგმულებში მყოფი პატიმრები და წაიყვანეს ვაკის გავლით და დახვრიტეს დღევანდელი ვაკის პარკის ტერიტორიაზე. გოგელა, მოაწერნიეს თუ არა მას იძულებით აღიარებით ჩვენებას? არ არის ის მასალები, რომელიც მე მქონდა შესაძლებლობა სხვა ჩემს კოლეგებსაც, ვისაც კი მოუწია ეს კოტე აფხაზის ხელმოწერილი რაიმე აღიარება, არსად არა. ყოველ შემთხვევაში მე და ჩემს კოლეგებს, ვისაც გვიმუშავია სპეციალურად ამ კაცის ბიოგრაფიაზე და სვებისაზეც, რომლებიც მასთან ერთად დაეხვრიტნენ, კოტეს ხელმოწერა არსად არ არის. ოდოგილა, მოარულა ჩვენამდე მოაღწია, რომ კოტე აფხაზმა დახვრეტის წინ წარმოთქვა მეტად ამაღელვებელი სიტყვები, მეუკვდები სიხარულით, რადგან ღირსი გავხდი საქართველოს სამსხვერპლოზე, სხვა არაკად მიტანისა ჩემი სიკვდილი გამარჯვებას მოუტან საქართველოს. შეგიძლია თუ რა დავადასტუროთ რამენაირად, რომ ეს არის მოგონებაში ერთ-ერთი ახალგაზრდა იყო იმ დროისათვის, სამწუხაროდ ახლა უცბად გვარი გადამოვიდა და იმის ძმას დაპატიმრებული იყო და კოტესთან ერთად იჯდა, თუ არ ვსები ცაგურია იყო და იმის უმცროსი ძმას ციხეში იყო და კოტე აფხაზდა წამებისა და იმისებასაც კი შესწრებია, ეს ახალგაზრდა ფიჭს უფრო თავისუფლად მოძრაობის შესაძლებლობა ჰქონდა იმ ჯურგმულებში და ხოლო ესენი ცალკე მასში იყვნენ საკნებში გამომწყვდეულები და ხანდახან იმ დერეფანში გამოიყვანენ, რომ ჰაერი მოეყვნოს და არა გარეთ ეზოში დავაშ, არამედ იმის ჯურგმულების დერეფანში და აი იქ ერთ-ერთი იმის დროს გაიარა მაწულმა და რა თქმა უნდა იცნო და ძიაკოტე თქვენ აქ რა გინდაო ბავშვმა ებასქა და შვილო არა უშავსო, თქვენ ყოჩაღად იყავით ახალგაზრდები, აი ეს მოასწრო ერთხელ ჩემთვის, ესეთი მოგონება მაქვს იმ ნანახი და წაკითხული და რაც შეეხება იმას თქვენ თვითონ ბზანეთ აგერ, რომ სიკვდილის წინ მან ჯალათებს მიმართა, რომ დიდი ბედნიერება ხდა რომ დების სამშობლოს საკურთხეველზე სამშობლოსათვის და ჩვენი სისხლი გამარჯვებას მოუტან ჩვენ სამშობლოს. ეს დაფიქსირებული აქვს თავის მანველიშვილის სხვებსა და შალვა ამირეჯებსა და სხვებს თავის მოგონებაში და დოკუმენტურად რომ იმის ხელით იყო სადმე დაწერილი და ეს არსად არ მინახავს, მაგრამ არსებობს ეგეთი და ზუსტად შეეფერებოდა მის ცხოვრებას და მოღვაწეობასა და ეს გაწონასწორებელი ნაღდი, ეს აუღელვებელი დინჯი იუმორის დროსაც, სადგრძელოს დროსაც, სიტყვის წარმოთქმის დროსაც და სხვა, აი ესე ახასიათებს, ანუ ძალიან ჭარბობდა მასში ილიას, ანუ ბიძის დედის ძმის რაღაცა გენი, რომელიც დინჯსა და იმას ხდიდა და დამაჯერებელს მის ყოველ სიტყვასა და გამოსვლას. როგორც ჩვენ მას სტუმარმა აღნიშნა, ვაკის პარკის ტერიტორიაზე კოტე აფხაზთან ერთად დახვრიტეს 14 ქართველი ოფიცერი. ესენი იყვნენ: ვარდენ წულუკიძე, როსტომ მუსხელიშვილი, ელის ბარგულისაშვილი, ალექსანდრე ანდრონიკაშვილი, გოგი ხიმშიაშვილი, სიმონ ბაგრატიონ მუხრანელი, ლევან კლიმიაშვილი, ნიკოლოზ ზანდოკელი, ივანე ქუთათელაძე, იასონ კერესელიძე, დიმიტრი ჩრდილელი, ალექსანდრე მაჭავარიანი, სიმონ ჭიაბრიშვილი, ფარნაოზ ყარალაშვილი. კოტე აფხაზის და სწორედ მისი მსგავსი პატრიოტების სულისკვეთებამ და თავგანწირვამ გადაარჩინა საქართველო იმ ურთულეს საბჭოთა პერიოდში. დიდი მადლობა დონაგელა საინტერესო საუბრისთვის. შეგახსენებთ, ძვირფასო რადიო მსმენელებო, ეთერში იყო გადაცემა საუბრები ისტორიაზე და ჩვენი რუბრიკა პოზიტიური პერსონები საქართველოს ისტორიაში. გადაცემის სტუმარი იყო ისტორიკოსი გელა საითიძე.